აღსარება და ვედრება. წმიდაო უფალო, უთვალავ ჯერ ჩავიდინე ცოდვა და დამნაშავე ვარ სიამაყესა და ურწმუნოებაში. დამნაშავე ვარ იმაში, რომ ვერ ვიპოვე შენი აზრები შენსავე სიტყვაში და არ გეძიებდი ყოველდღიურ ცხოვრებაში. ჩემი დანაშაულებანი და ნაკლოვანებანი თავმოყრილია ბრალდებათა სიაში. თუმცა გაკურთხებ შენ, რადგან ისინი აღდგებიან ჩემ წინააღმდეგ. რამე თუ ეს ყოველივე ქრისტეს დაეკისრა, კვლავაც განაგრძე ჩემს მანკიერებათა განადგურება და მომანიჭე მადლი, რათა არ შევიბილწო მათით. და ხორცის ვნებებმა თუ გონების გულისთქმებმა ვერ დაიმორჩილოს სული ჩემი. არამედ შენ მართე თავისუფლებითა და ძალით. გემადლიერები, ვინაიდან ჩემს ლოცვათაგან მრავალი უარყავი. ბოროტს ვითხოვდი და არ მომეცა. გულის თქმათა მიერ აღძრული ვლოცულობდი და უკვაგდე ჩემი თხოვნანი. ეგვიპტე მწყუროდა და უდაბნო მომეცა. განაგრძე შენი საქმის სულგრძელურად აღსრულება. კვლავ და კვლავ უარყავი ჩემი არასწორი ლოცვები და დამეხმარე უარის მიღებაში. განწმინდე ყოველგვარი ცრუ სურვილისგან. ყოველი ამქვეყნიური სწრაფვისაგან. ყოველივესგან, რაც შენს მეუფებას ეწინააღმდეგება. გემადლიერები შენი სიბრძნისა და სიყვარულისთვის. შენი ყოველი წვრთნისა და სასჯელისათვის. იმისათვის, რომ დროდადრო ბრძმედში მატარებ. რათა გადაადნო ოქრო ჩემი და განწმინდო წიდისგან. არ არსებობს იმაზე უფრო რთული განსაცდელი, ვიდრე ცოდვის გაცნობიერება. არჩევანი რომ მოგეცა ჩემთვის, სიამეში მეცხოვრა ჩემივე ცოდვებთან ერთად. თუ განსაცდელის ცეცხლში გამშორებულიყავი მათ, ჭირს ავირჩევდი, რომელიც განწმენდა მათგან. მიხსენი ყოველგვარი ბოროტი ჩვევისგან, ძველ ცოდვათა აღზევებისგან, ყოველივესგან, რაც ჩემდამი შენი მადლის სიკაშკაშეს აბნელებს. ყოველივესგან, რაც ხელს მიშლის იმაში, რომ შენით გავიხარო. შემდეგ გაკურთხებ იეშურუნის ისრაელის ღმერთო, რადგან დამეხმარე, რომ ღირსეული ვყოფილიყავი.